Statusi emocionaruli poni ახალი ეპილოგი მორიგი დღე კვლავ გვაფანტინებს ნეგატივს თავს მდორე ტივს მძიმე ნიჭვები მოუსვინავს სიტყვათა სიღრმის შიშმაშ თამაგონა მე შორე დასმულია წერტილი გზას დორედ მიდის გზა მეცარუჩქარებ გზას დორედ მიდის გზა მეცარუჩქარებ სვას მერ მრიგ დღის სიახლის საბარელ ხალხთან ერთად ხობნა ამიტომ ჩემთვის მთავარი არსებობენ ისინი ჩვენ ვართ სულ ერთიანი ქართველობას ნუ შეგვარც ვენინებ სხვა მხრისან თორე მოიქნებით ჩვენ სუდას მტრიანი ტვერი დიდი ხანი მოუშორი თავვიდა სადღაც სუცხო მხარში პატარა ქვეყნის პირველი წესი არის იყოს ერთიანი მოვაპი თავია სწალა მომცეცვა ზაგავიარე რაც უკან შედეგია ჩრდილად ავტო ეგანზე სხვა მხარეს ფლებში გამარტვას საქმე მიზანი ჩემთვის მართავადი დასახული გონებაში გავმოლდია ქართული რეპია ჩემთვის მომავლის მიზა არსებობაში იმხელა გზები გვაქვს ქსებს ქვირაფები ლაბირინთებია ჩვენს თითოეული ჩვენ განისაზრი ყოველი ჩვენგანია განძ მერა რომ მე მქვია გაკ გეტოს მატება და დაეთ ობნი და ობნებს სავსია ფიქრ აზრი არ აქვს რომ მე მხარეს იქნები ერთმანეთს აზრს ვემთხვევით ვიცით ვის რა უნდა დონეს უმზმაღლა უნდა დაუბრუნოთ ხურდ აზრებით გუყვართ უბრუნებით კვლავ კიდეც ერთმანეთს ხურდას ბრუნდებით კიდეც ბოლდებით ერთმანეთზე არ ვიბღმებით ყვალიდელ დღეს ჩვენც What's the chance shish sar wa mati ta qual del dress is so